Hey, მაგას არ მომძიფასო, მეგობრებო, MS და ფუნტი და დღეს ვაგრძელებ ისე Fortnite-ს და ამჯერად ვითამაშებ ისე ჭირის სკინით. ანუ ვინც არის ამ სკინს ქვია ჭირი, ესე გავგე ყოველ შემთხვევაში მე. ესე იგი, დღეს ვითამაშებთ Disco Domination-ზე, ანუ ისე in-game-ზე, რომელზეც წინაზე ვითამაშე და თუ იმის წინაზე. ესე იგი, სანამ დავიწყებ ინდა გაჩვენოთ item shop-ი და ემოთ ახალი სკინი და Hello Head-ი ქვია, ესე იგი ამ სკინს, ანუ ხო რა, ანუ ეგრე აწერია, მაგრამ აი აქ კიდე სხვა სახელი აქვს. არა, ეს იმის სახელი ყოფილა, რა ქვია. Backlink-ის სახელი ყოფილა და ეს ძალიან გავს Ragnarok-ის Backlink-ს. და რავი, პრინციპში ასე ფიქრობ ამ სკინზე, ანუ კარგია თუ ცუდი სკინია. დაწერეთ თქვენი აზრები კომენტარებში, თუ მოგეწონათ და ლაიქით, რა თქმა უნდა, ანუ თუ მოგეწონათ ეს სკინი. და დიდი თავი როაკ, ანუ ძალიან მაგარი სკინია პრინციპში, მაგრამ დიდი თავი როაკ, ჰიტბოქსები უფრო დიდი ექნება ნეტა თუ როგორ იქნება, არ ვიცი, მაგრამ თუ ეგრე იქნება ცუდია. ასევე მოყვება ასეთი ნაჯახი, რომელიც არის ულამაზესი ჩემი აზრით. ხმაც ეგეთი აქვს და აი ეს არის უმაგრესი ცეკვა. აი მართლა ძალიან მაგარი ემოუთია. და არც ისოდი ესეთი ემოუთი თუ არსებობდა, მაგრამ ეხლა რო გავიგე, აი ძალიან ლამაზია. და რომ კონცი ხარ 800 ბოქსი, უეჭველი ვიყიდი ამას, მაგრამ თანცხოვრდა რომ აქვს. კიდე ვინც არიცით, ესე იგი, შემოდის მალე დაგიფტი სისტემა, ანუ ვისაც ექნება ვიბოქსი, რომ დაგიფტოს, შეიძლება რომ დაუგიფტოს მაგალითად ეს კინი ვინო მეგობარს და ეგ არის რა, ანუ ძალიან მაგარი იქნება თუ ეგ საშუალება შემოვა, იმიტომ რომ არ ვიცი, ანუ თუ ინვეს გათამაშება მომდება, ან თუნდაც რამე ეგეთი შეუძლია, აი მას კინი მაგალითად დაუგიფტოს მეგობარს, ან თუნდაც ვინც მოიგებს გათამაშებას და ასე შემდეგ. მოკლედ, მე როარ ვილაპარაკო, მოდი შევიდეთ ახლა აი ამ ახალ გეიმოზე და ვნახოთ იმედია ისე მოიგებს. მე საერთოდ როცა ამ გეიმოზე შემოდივარ, ლეიკი ლეიკიში მიდივარ, ანუ ლუთ ლეიკის მეორე სახელია ლეიკი ლეიკი და მიდივარ ხოლმე, ანუ ყოველთვის მიდივარ აი აქ. და სხვაგან არსად. იმიტომ რომ ანუ თუ სოლოში წავედი და თუ კარგ, ანუ თუ მარტო მეწავედი, ძალიან მაგარი ლუთი შეიძლება ხოლმე და ამიტომაც დავდივარ ძირითადად ლეიკი ლეიკიში. ხოლოდ მე და ისუეთად მოდიან კიდე სხვა ტიპებიც, ამიტომაც კარგი ლუთი შეიძლება ხოლმე ჩვენს ლეიკი ლეიკიში, ანუ იგივე ლუთ ლეიკში. და წავიდა. ესე იგი, რაზე მინდა კიდე რომ ელაპარაკა. ვინც დააკვირდა, აი აქ ეთ სადაც რაგნაროკის სოფელი არის, რაგნაროკის სოფელიდან მარცხნივ, ანუ აქეთ ხარეს. თუ დააკვირდით, არის პატარა სახლი, სადაც არის ტირექსის ნაკვალევი, ანუ დიდი დინოზავრები, ვინც არის ის ტირექსი, ხორცებშამელი. აი მაგ დინოზავრის ნაკვალევი არის და ასევე თუ დააკვირდით კიდე აი ამ სახლში, კიდე ფრინა კუნძულზე, არის ასევე დინოზავრის ჩონჩხები, ანუ თითქმის სავსეა ეგ ადგილი დინოზავრის ჩონჩხებით. და ჩემი აზრით, მეშვიდე სეზონში იქნება დინოზავრის სკინები და ასე შემდეგ. ნუ დარწმუნებული არა ვარ, მაგრამ ეგრე ფიქრობ და თქვენი აზრი რა დაწერეთ კომენტარებში, პრინციპში ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობთ თქვენ მეშვიდე სეზონზე. მე ყოველ შემთხვევაშიც ესე ფიქრობ, რომ დინოზავრები იქნება, მაგრამ ჯერჯერობით მეშვიდე სეზონამდე არის ძალიან დიდი დრო და წინას არ ფიქრი ცოტა ისეთ თემა არის, მაგრამ მაინც, ანუ ჩემი აზრი დინოზავრის სკინები უნდა იყოს, სადაც იქნება ალბათ უმაგრესი. აჰა, მოდი ხა გადავით ესე იგი თამაშზე უშუალოდ და არ გვინდა უკვე მაგ დინოზავრებს და რაღაცებს ელაპარაკი. ოპა, ჰანტინგი არის, მაგრამ ეს სნაიპერი მაქვს. ნუ ვიცი რომ ჰანტინგს ჯობია, კი არა და ჰანტინგი ჯობია, მაგრამ მაინც. ვერ ვიცი ჰანტინგს კარგად და ამიტომაც იყოს ეს. მინი შილდი გამოგვადგება ალბათ. ნუ ვიფიქრე კაი ლუთი იქნებოდა, მაგრამ არანაირი, აი ვაფშე არაფერია რა საერთოდ. იმედია კაი რამე იქნება. USB, ნუ ცუდია რა, მაგრამ ერთ სიტყვით, ლუთი ცუდი გვაქვს, ამიტომაც ჯობი. ოპა, შოთქანი მაინც მინდა. კიდე кай. ესე დაახლოებით და აი ესე. მოკლედ, ახლა დავალოდები როდის ჩამოვა კიდე ისინი, რა ქვია, აიდროპები და აიდროპებში წესი უნდა იყოს, წესიერი ლუთი. ამიტომაც ახლა მოდი წავალ ცეზე, ამ ცებაზისკენ, ვესები დავიყურე ეს ფაზა და მერე უკვე იმედია აიდროპიც გაიჭიტება იქ სადმე ახლოს. ამასობაში ორი კაცი მომკვალეთ, სანამ airdrop-ს შეძებდი და მესამე იქნება ალბათ ეს ტიპი კიდე. რა? როგორ ვაცილებ? ნუ კაი დაიკიეთ ესე გავარო შევი ხა, მაგრამ კაი გავაროშეთ მოდი. აჰა. So, ეს მასა უკვე ჩვენია. მაგრამ ეს ტიპი სადღაც ახლოს იქნება ხა და სულაც არის საქმე. დავა, წავიდა. ოპა, ხო თქვი. Fuck. წავიდა. Easy, ეგარი. So, ახლა წავედით მონდი ზემოთ და ისე ვიცი, რომ თქვენ დავიპყოთ ეს ბაზა. რა თქმა უნდა, დამჭირდება ამ ბაზის დაპყრობა 3 კილი უკვე. Nice, nice, кайია. ჩვენ კიდევ ვლიდერობთ Verenois. დავა, წავიდა. ეს ბუგი დაუსეგვას, მე კიდე Tifal Dance-ის, Dance უბრალოდ და ზარმაგარია. პრინციპში მომეწონა ამ ბოლდროს ეს ტიპი, არ ვიცი რატომ, მაგრამ აი მართლა ძალიან მომეწონა. იმედია დავიპყოთ ახლა ეს ბაზას, დიდი იმედი მაქვს და So, ეგა. ასევე ჩოგჯოგის გავჩითე. აი აქ იყოს სადღაც ჩესში, რაც кайია.
მაგრამ შილდი და ყველაფერი უკვე ბოლომდე მოქვს, ანუ დამაქსული მოქვს და დიდად არ დამჭირდება ალბათ ეგ ანუ ჩოგჯოგი. და აქ ჩესტია, არ გაუხსნია თვაუ და კიდე რაღაც ლეგენდარია რაღია. იმედია ჰევი იქნება, ან თუნდაც რაიმე წესიერია რაღი. აჰა, ანუ აქ ნარაფერი ამჭირდება საერთოდ. და ეს არის, აუ თხო ბუჩქი არ იყოს. თხო ბუჩქი არ იყოს. ა ბარელია, ვაუ, კაია. დიდად არ გამომადგება, მაგრამ კაია მაინც ბარელი. აუ დიგლი რომ მოცა ხა აი ზანოგარი იქნებოდა. ნუ ლურჯი პამპირი შევნია რა თქმა უნდა, აი მილიონჯერ ბარელს, იმიტომ რომ ძალიან დებილობაა, ისედაც ისას დებილობა იყო და ეხა კიდე დანერშეს ეგი არაღი. და ეხა უკვე მთლა დებილობა და ორი ჩესტია აქ, ვაუ. მოდი ამ სნაიპერს გადავაგდებ, დავიღებ გრაპლერს და აქ რა მოვა. და მოდი USP-ს გადავაგდებ, USP-ს პროსორეთ და ავიღებ აი ამას. და ეხა მოდი წავალ აზი ალბათ. დავა, წავიდა. დავით ხა აზი ხო? ა გაქრა ისინი, ოკეი. მალე airdrop-ი აგე. აუ ჩემიანია, ხო ვარ გასნა. აუ fuck. აუ იმედია კაირამი არ აიღო. რაები შემოვიდა. აუ კაირა, ყველაფერი აუღია ტიპს. შენიანი ვარ, ნუ შენიანი. shotgun-ი და ყველაფერი აუღია კაირაც იყო. ეგ მინიშილი რაღაც მინდა ეხა. ჩაკეტავ ხა აქ. fuck, ვერ მოვასწარი. ну албат пингис пролия ро аречиреба ხელის ტრაფიკ მაგრამ ეგ არაფერი მოკლედ ხა ხეებს გავფარ მოცოდას აი დაახლოებით 200-300-მდე ასე ну აქ ხეები არა ბევრი მაგრამ მაინც ვეცდები რომ გავფარმო და თუ airdrop-ი დავინახე მე რა უკვე იმასს გავხსნი და თუ რაიმე კარგი ნივთი იქნა ეგეც კიდე ძალიან გაასწორებს ასე რომ მოდი ხა დავიწყოთ ხეების გავფარმა ეს ესე 200 მაქვს წაია დიდი ხეები ანუ დასტიში რო უკვე ხა უკეთესი იქნებოდა მაგრამ აქაც არ არის ცუდი ცუდი გასაფარმი ადგილი გარე აქ უნდა იყოს კიდე winding machine თუ რაღაც ესე იგი როყიდის რაღაც ნივთებს მაგას არ ქვია აღარ მოსოს კონი winding machine-ი ქვია კი და არის ხმა არის მის არ არის ფორ გადავ კაი ეს ავიღოთ მოდი ესენი კიდე გავტეხოთ რადგან ხეები მჭირდება სო 400 ხემდე მაქვს უკვე რაც კაია უი გრაპლერი მაქვს რატო არ ვიქნე ფორ გადავ ვა აქ რაღაც დავინახე დიდი შილდია ნუ დიდი შილდი ყველგანაა ხორ გადავ და ანუ ალდრე ვიძახტი კიდე რაღაც სიტყვას ამოჩენებული მქონდა ეხა ხო არ გადავავ დავიწყე fuck არ შემიჩნევთ დავა წავით ეხა აქეთ და აქ უნდა იყოს ჯერ არ არის მაგრამ აქ უნდა ვიცი ყოთ ესე იგი მერე და იმედია დავიყოთ ამაზე და ეგ როგორც ვიცი არის მოცნაულეგების ბაზა ხო კიდე ეს თეგრი კიდე ესე ოპა ლოლ ხوار გადავა ფერცე მოყალი. აუ ეს კიდე რა ხნა ამან თავი მოიკლა. საო. ერთი ბომბით მოყალი და ეს რა უჩინარი ტიპები არიან? fuck. ნუ ერთმა თავი აიფეთქა და მაგის გამო დამოკლა ძალიან ბევრი ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხლა მოკვდები და კი არა გავთოცხლები და ანუ გადავფრინდები აქეთ და ანუ ჩემი ეს კაიც არის რადგან შემიძლია ხა დავაკვირდე თუ საით დაეშვება airdrop-ი რომ მე უკვე იქიდან წესიერი იარაღი მაინც ავიღო. ნუ ძირითადად ამ game mode-ში airdrop-ი რაც გავხსენი ყველაში ძალიან ცუდი რაღაცა, ანუ ძალიან დებილობა იარაღებია ყველაში მართლა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი სკარი ან რამე ეგეთი რომ აჩვენა, კი არა მანახა, კაი იქნება. აჰა, ეს ტიპი არის. ხო არ მოკლეს. აჰა, კიდე кай, არ მოკლეს. ბომბი მინდა ხდა, ეგეც кай იქნებოდა, მაგრამ გრაპლერი მაქვს, დავა წავიდა. აუ, აუცილი ხო რა დავა. ეს ერთი. ეს ორი. აუ, არ ჩანს ეს თეთრი ტიპი. fuck ანუ არ ჩანს, იმიტომ რომ კომპლაჟივით არის და აი ამ ადგილზე ესე იგი არ ჩანს თან კიდე იმიტომ არ ჩანდა რომ ყველა ოპა airdrop-ი მოდის და სამი airdrop-ი ხوار გადავობ, მაგრამ ერთი ძალიან იქით არის, გონი ზონის გაცილებული airdrop-ია ეგ. აი მოდი ხა მე აქეთ წავალ ამ airdrop-თან და პადით გადავხვდები, კი არა პადი აქ გაუქრიათ გონი ხო? არა არა არის კიდე პადი, რაც кайია. და აუ ანტრევენ. ცუდია, ცუდია, ცუდია. მალე დავაშვა, ხო მალე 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 მალე. მოდი ამ ტიპს ვარ გავიყოლებ. მე ვერაფერში არა მაქვს ყوار გადავ. ცუდი. აუ, როკეტ ლანჩერი. fuck, აიღეს ეგეც. ნუ მოკლედ, ანუ ჩოგზე, აუ არ აიღოთ, არ აიღოთ.
ჩემი ეგ. რა? აუ მაინც აიღეს. საღოლ. არა დღეს დავაჭირე ხელი, მაგრამ მაინც აიღეს. მოდი ახლა ჩოგჯოგი გადავიტყათ, კერძო დავლიოთ და ეგ არის და ორი პამპი რა თქინდა თუ არ გაქვს ორი პამპი. ანუ ამას კიდე დაბლ პამპი გონია რო არის თუ რა უნდა. არ ვიცი. მაგრამ ძალიან მინდოდა ისე პრინციპში სიარაღე, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ავიღე, ცუდია. მოდი ახლა ჩავწეროთ ღიები ჩვენ. 8 კილი გვაქვს, კაია. და ჯერჯოვით ნახევარფულადაც არა ვართ. ანუ შეიძლება მეტი კილიც გავაკეთოთ, რაც კაია უკვე მოძოს. აი ეს ტიპი იყო ეს ნაპალი, თავის რო აიფეთქა და ჩვენს რო მოკვდა. ბან, იმას აოცინდა, მაგრამ ეგ არაფერი. ეს რა ხდება, ფორვადაო. აა, დავიდე ხო. აჰა. ო, ვაფშე არ შეასარავი. როცა ხარი. ადი კიდე აქ რა უნდა პაცაზე არა ვარ. მოგელ ძალიან არეულობა აი. ვოი, ვერაფერი ვერ გავიგე საერთოდ. ოპა. აი ეს ახალი სკინი. ეს რაპტორი. ოპა. ეს ნაღდი დიფალტი იყო. და ამიტომაც გამიადვილა მაგის მოკლა. მოკლა ახეთ რაპტორი წამოვიდა სადღაც, მაგრამ ვერ ხედავ რა თქმა უნდა, ამიტომ არაფერი არ ჩანს ვაფშე აქ. აჰა. საითითებენ. ყოველგვარ ტრაპიდა და გონი ჩემიანი იყო ეგ. მოიცა, მოიცა, მოიცა. 9 კილი უკვე кайია. კომოთ ხო არავინ. ოპა. გაპლერი. ეგ არის. რა? რამდენი დააკლო? Yes, ეგ არის. 10 კილი გვაქვს. გონი უღაც ემოთ არის კიდე. აუ გადახტა კიდე. აჰა. 17 დააკლო თუ რაკლო? ბა. ვერ გავდივარ. უჩინარი ბლოკია რა. საღო, კაი. ეს კიდე ის დიფალტი. ეს ერთი, ოპა. დიფალტმა თამაში ისწავლა, სროლაც. ნაის. სულ ახლა ჩავტანოთ 12 კილი, ვაუ, კაია. ძანექ შენი მიდის და მოწონს, მოწონს უკვე. ვიღაც მოფრინავს ახეთ. ანუ ეს პათი როულაც კენოდა თუ აქ ფორა. აუ, გააქრე სარა და დახტომა მინდოდა. ნაის. ოპა. დროპი მინდა. აუ, ეს არ გამითვალისწინებია. მოდი ეს კალტროპერი მოკლეთ ახლა. ვერ ვიტან, უნდა დაამატეს კალტროპერი, ასე რომ დაგეხა. ა, აცდა. ხო, მე სტავდი. ლოლ, არ მოკდა? მოკდება. აუ, არა? ხო არ გადავ. აუ, არა და დავაკელი, გონი ყველაფერი ასი ქონდა და მაგიტო არ მოკდა. დაიკეთე რა უშოს. ა სატარია airdrop-ი, airdrop-ი, airdrop-ი ვიგებთ თან უკვე 13 კილი მაქვს. ბერენოვის კაია. airdrop-ი მოდის იქეთ, მაგრამ ძალიან შორია იმართლა. ზედმეტად შორია. ზონა მოდის თან კიდე და airdrop-ი მინდა ეხა ახლოს. თორე ესეთი ძალიან ცუდი ლუთის უკვე შანსი აღარა. დავაი აქ გადავტანოთ ღიები. აუ პარაშუტი უნდა გამომეყენებია, მაგრამ არა უშავს. აჰა, ვიღაც ის შემოდან. აჰა, შეფადი. Fuck. წავედი, წავედი, წავედი. აქ ვიღაც იყო. კიდე არის მგონი. კიდე ის დიფალტია. ა ტრაპი. ოპა, დამოკლა ის პიკა ირა. ცუდია. ტყვიები გალუთულია. დროპი არ არის, ტრაპი ყველგან დევს. მეორე დავოკელი. როკელ ლანჩერი აქვს ამას. ოპა, ეს ერთი. ეს ორი. ესამი უკვე ვეღარ. რომ დაიგეთ 15 HP მაქვს, ცუდია, ცუდია, ცუდია. აუ ამას კიდე არ მიაქვს ესე. აუ დრამგანი რატო წაშალეს ხო რა დაუფ. აი ძალიან მაგარი იარაღი იყო. ბეროჩობი ამას. და აუ ასე. ვა, აუ ფაქ, დიფალტ მომკლა. ანუ ის მეც მომკლა, თან 15 HP-ს მეტი რაღა უნდა მექნა. ასე რომ ცოტა ანუ ვიგებ 12 ქულა გვაკლია და ეგა. დროპი მინდა ძალიან სერიოზულად, თორე ესეთი ძალიან შითური რუთით ვერ მოვიგებ. ვერ მოვიგებ კი არა, ანუ კილები მაინც კარგად მაქვს, მაგრამ აი დიგლი მინდა ძალიან, იმიტომ რომ დიგლით მინდა რომ დავამუღამოს სროლა, იმიტომ რომ უმაგრესი იარაღია და აი არ ვიცი, შრაუდის იმას უყურებ ხან ზოგჯერ ვიდეოებს, ანუ დიგლით რო ისრვის და რამე. აი ძალიან მაგრა ისრვის, არ ვიცი უარდება თუ რა ხდება, მაგრამ
აი ძალიან მაგარი, აი როგორც დაბლ პამპი იყო, ეგრე იყენებს ეგ დაბლ იმას რა ქვია. ორ დიგლს ერთად. დაბლ დიგლი ხორა ეგრე. ვაი სმოკლეს ტყვიები ჩავდენოთ ახლა რა თქმა უნდა. ახლა ჩავდენოთ, იმიტომ რომ ორი ტყვი არ გამომადგება და ოპა ვიღაც ქვემოთ არის. დამასრეს, ფაქ. ოპა ეს რა იარაღი, აუ ფამასია. ნუ პრინციპში რაღაც ლეგენდარი იარაღი დააგდეს არჩივი. გამოდიება, გამოყეთავი. ოპა, ეს კაი იყო. ვაუ. 16 კილი? ვაუ, ეხა 21 კილი უნდა გავაკეთო და ჩემი რეკორდი უნდა მოხსნა. ანუ 21 კილი მაქვს, ესე იგი მაქსიმუმი აი ამ გეიმოზე. და უნდა მოხსნა, ეხა უნდა ვიცოდო ყველანაირად. აუ, მატერიალებიც აღარ მაქვს. ლო, ეს მე მოკვალი, ვაუ. იმედია მასაც მე მოკვალი. აუ, ეს მოკლეს. ფაკ. ა დროპი ხوار მომდის აქეთ. არა, არ მომდის არაფერი, არც დროპი და არც არაფერი. 15 ის აქვს, ხულა დაგვჭა, ისინი კიდე ჯერ 60 არიან. აი, ძალიან სერიოზულად უკეთ, აი, ძალიან დიდი ანგარიშით მართლა. ანუ არც დიდი, მაგრამ მაინც. იმენ ტიპი მინდა ხო რა გავჩიტო, ჰა? კიდე ის დიფალტი. 17 კილი, ვაუ, ცოტა მოკლია ძალიან. 5 კილი და ეგა, მოხსნილია რეკორდი. ნუ აღონ ჩემი რეკორდი, თორემ სოფლიო რეკორდი მგონი 61 კილი არის. როგორ აუ, როგორ უნდა გავდა ამ ტიპს ხო რა გადავა? აუ გაიცა, კი არ დამოკლეს. აუ ამას გავორტი. ძალიან ლოუა. თხოვ მოხდეს. აუ ერთი გარტყმა უნდა არა და. ეს ახალი სკინი. ფაკ. აუ არა და ასისტები გავაკეთე ძალიან ბევრი. აუ ვეღარ მოხსნე უკვე სამი ხოლმე დაგვჭირა. აუ ცუდია. იზი. მოვიგეთ მაინც, ესე იგი, ვიქტორ როიალი უკვე მეორე ჯერ. კაი, კაი, 18 კილი გავაკეთეთ ან მომწონს და ეხა მაინტერესებს რამდენი XP მომცა როცა გავაკეთეთ 18 კილი და ამდენი ხანი ვთამაშობთ. აბა გადავითვალოთ ეხა და ტოტალში არის 825 და პლუს ეგ იმიტომ რომ მაქვს ეგ 80%-იანი ბონუსი. მოკლედ გადავიდეთ ხა ლობიში და იქ უკვე დავასრულებ უკვე ვიდეოსაც. მოკლედ იმედია მოგეწონათ ვიდეო. 18 კილი გავაკეთე. მგონი ცოტა არ მითამაშია, თან კიდე Don't Feel-ზე ვითამაშია, იმიტომ რომ ზოგიერთი ისეთი ადამიანია, რომ ძალიან ტვინს იღებს ხოლმე და ამიტომ ვითამაშე Don't Feel-ზე. გავაკეთე 18 კილი, ასე მოვიგე კიდე მეორე ჯერ. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. იმედია იხალესეთ ყოველ შემთხვევაში. მე ვიხალესე, რადგან ცუდი ის მომდა ვიცი, ლუთი და რა ასე შემდეგ, მაგრამ მაინც შევძელი და მაინც მოვიგე. მოკლედ ისე ვიტყვი, უკვე მესამე თუ მეორე თქონი აღარ მახსოვს. იმედია მოგეწონათ ვიდეო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. გააქტიროთ ზარეცხილაკები და ფის